Egrat o debuli, horis gripit, ki deverti adamiani gardaitsvala, ianuris tveshes ukve meore shemtkhova, jandatsvis ministrma spetsialuri shekhodra gamarta, sadats David Sergeenkom, utsqebis samsakhurebisa da saagentoebis khelmtsxvanelebs usaqvadura da garkveuli davalebebits mistsa. Sagangebo rejimze gadadis sastrapo samedicino dakhmarebis brigadebits, tumtsa amis miukhedavat spetsialistebi atskhadeben rom kveqanashi epidemiis aptkhi ar arsebobs da amis dasdasturablat tsinatslebis monatsamebi moqavt. Gripis virusit gardatsvalebis faktan dakavshirebit genul siqmashveli sau prospect, dar prieteni, când am o găsală, mi-a gismet. Ei, certi, energetic, garda solei bizorbe, pacti, da salit sa cartoloși, da pixir da. Oriol Madgani, șuacnis, mama cații, oda mat, gripis garda, scoat, am devi da, va debat scondat. Am șef coași, echime, bis ganimarte, bi, tegrec, oda buli, horis gripi, ma provoci rebeli, agmocita. Garda solei bis, grevandeli, pacti, kutai si sa va demokopoși, mohta, magdam. Sa vedeți, nu, dați se bule bis administrației, smhridan, ganska de bebi, arga ketebula. Tumsa ganimarte bebi, gaketita, da, va debata control, seronul, centre smhridan. Pata, imnazis ganska de bit, sa cartoloși, epidemii, sa ptet, keba, mașin, tu asietas, mosa. Putaze meti adamiania virusi da va debuli. Slevandeli monace mebi ki asiatas mosakhlezem kholod 240 darba adamiani da impicirda gripis virusit. Slevandel sagangebo shekhvedraze ministr dgevandel dgesve sagangebo preskonferentsia David Sergeenko mas gamarta da man uqebis garkveul წარმომადგენლებს შენიშვნებით მისცა, კერძოდ სასტრაფო სამედიცინო დახმარების მუშაობით იყო ის უკმაყოფილო მინისტრის შეფასებით ბოლო პერიოდის განმავლობაში ისინი გამოძახებებზე დროულად ვერ მიდიან. ამიტომ სერგეენკომ ზარების დიფერენცირების აუცილებლობაზე გაამახლა ყურადღება და განაცხადა, რომ შედარებით ნაკლებ რისკ ჯგუფების შემთხვევაში სრულად აღჭურვილი სასტრაფოს ნაცვლად ექიმები მსუბუქი მანქანებით უნდა გადავიდნენ. ამისთვის კი უწყების მენეჯერებს საკუთარი სამსახურეობრივი მანქანების სამედიცინო პერსონალისთვის დათმობა და ცხელების გამოძახება, რომელიც არის არა რისკ ჯგუფის პაციენტებში. Არ უნდა გავიდეს ამაზე სასტრაფო სრულად აღჭურვილი ბრიგადა, არამედ უნდა გავიდეს მსუბუქი მანქანა პატარა, რომელსაც იქნება მარტო ოჯახის ექიმი, რომელსაც შეეძლება კონსულტაციის ჩატარება. Თუ ჰოსპიტალიზაცია გახდა საჭირო, ეს შემთხვევაში გამოიძახებს. როგორც თბილისის სასტრაფოს მიმართავთ რეკომენდაციით და ბრძანებით გნებავთ, ასევე რაიონის სასტრაფოს მენეჯერები ცოტა ხანი ჩამოვიდნენ თავისი მანქანიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტით ან ტაქსით, რომ ყველას აქვს საკმარისი ხელფასი აღმისთვის და ეს მანქანები გამოიყენეთ იმისათვის, რომ აი ამ ტრიაჟის ამ კატეგორიის გამოძახებებზე გავიდნენ სწორედ ეს მანქანები, სადაც იქნებიან ან სასტრაფოს სვლაში არ დაკავებული ექიმები, რომელსაც ოვერტაიმს გადაუხდით და ამისთვის მერიამ რაღაცა მობილიზაცია გააკეთოს. გადადიოდ საგანგებო რეჟიმზე, გამოწვევა მოხდება ექიმების დამატებითი საშუალებების, დამატებით ტექნიკური საშუალებებით იქნება აღჭურვილი, ასევე სატრანსპორტო საშუალებებით და გადადიოდ საგანგებო რეჟიმში მუშაობაზე. თუ ადამიანს აქვს ვთქვათ მაღალი ტემპერატურა, ბავშვს ერთი დღე დიდ სამი დღე აუცილებლად მიმართონ ექიმს. არ დაუშვან საჯარო დაწესებულებებში, ხელმძღვანელებმა და სკოლებში პედაგოგებმა ავადმყოფი ბავშვები არ დაუშვან ასე ვთქვათ პენსადინეობაზე, იმიტომ რომ დაავადებას ავრცელებენ მსუბუქი ავადმყოფები, რომლებიც აგრძელებენ ასე ვთქვათ თავიანთ აქტიურ ცხოვრებას. Centralul საავადმყოფოებში ბოლოთვის განმავლობაში მიმართვიანობის გაზრდას ადასტურებენ, თუმცა განმარტავენ, რომ ეს გრიპის სეზონის პიკთან მიახლოებით არის გამოწვეული. თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში აცხადებენ, რომ H1N1 სეზონურ გრიპად იქცა, მაზე მოსახლეობის დიდ ნაწილს იმუნიტეტი აქვს გამომუშავებული, რის გამოც ჰორის გრიპის პანდემიური ეფექტი დაკარგული აქვს. თბილისის ინფექციურში ამდრომდე რჩება გრიპის გართულების დიაგნოზით რამდენიმე პაციენტი, თუმცა როგორც აცხადებენ, წლევანდელ სეზონზე მძიმე პაციენტი საერთოდ არ ყოლიათ. გამოძახებების რაოდენობის 50% გაზარდა სადასტურებენ აჭარის სასტრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრშიც. ბოლო სამი დღის მაგალითს ეგეთვით, არის გამოძახება 300-დან 350-მდე, აი ყოველდღიურად. აქედან 90-100 გამოძახება მოდის გრიპის შემთხვევებთან დაკავშირებით. მაღალი სისხლის გამო კრუნჩხვითი, ასე ვთქვათ, სიმპტომით გამოძახება, მაგრამ ეს იყო ერთეული შემთხვევები. ძირითადად მაინც არის საწყისი ეტაპი, ან უფრო მეტი არის რაღაც 4-5 დღე ტემპერატურა. ამ შემთხვევაში უნდა ყოფილიყო ამ პაციენტის მხრიდან პოლიკლინიკაზე მიმართვა, სამწუხაროდ არ მოხდა, შემდეგ ხდება უკვე სასტრაფოს გამოძახება და აი ძირითადად ესეთი გამოძახებები არის. წლევანდელ გრიპის სეზონს მე ვერ გამოვარჩევდი როგორც განსაკუთრებულად მძიმეს. პირიქით, საკმაოდ გვიან დაიწყო ვირუსი.
da, nu e clar, e în perioada roșie, sunt da, ai practic ulat pe care costam adreuli gazap, zamtari adreuli gazapuri. Momart fii anu ba aris, momate boli radcma unda. Cine sezon tăși dară bitera, radcma unda cine perioada tăși dară biti, mitoro e clar, e tipis sezoni. Verget cu ceva upro metira udenu bitaris vidreșarșan, magram aris. E zogada sezonuri gripia, da, ovecli urad aris am perioadă gripis virusis mateba. Da, ce e ceva ce însă mezobel cu acnepsi arsevul situația asta. Am crezut, olazer, tulim dgom mareuba somhecia. Sa cartul dava debata controlului, sa sa huris informații, virusul sparto gavcele bazia saubari, da gardasole bispart ebicukui adzemetia. Azerbaidjanși, turkeca da rusa ciki, virusul gavcele bis mačonebeli, sa cartul sa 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 sa